შევედით, აი სიტუაციის ხომ შევედით ხურში და ეს იმანი შევედით. აი, კიდე არ ხომ მეფსკენ. არა, სადაც გინდა იქ იყურე. ეს არის შენი კამერა. ის არის კამერაში არ უყურებ ხო? ვაფშე. აი, როგორც გინდა რა. უკვე პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. დღეს ცოტა უჩვეულო გარემოში ვართ. ჩვენ იქით ვზივართ ხოლმე და ეხა აქეთ გადმოვჭექით. იმიტომ რომ დღეს დიალოგი გვექნება მე და ერეკლეს. კატო სამწუხაროდ არ არის. რაღაც ცოტა ვერ იყო კარგად და დღეს მარტო მომიწევს გადაცემის წაყვანა. მარტო რა, არაჩვეულებრივი სტუმარი მყავს ერეკლე შონია. გესალმებით. თალეს შონიას შვილი, თალეს შონია ალბათ მთელ ქვეყანას გაგიგიათ, ცნობილი ქართველი უფოლოგი, ესეთი უცნაური პროფესია საქართველოსთვის, ფიზიკოსი ხო, მაგრამ ესე უფოლოგიასთან და ნუ ერეკლე არის საინტერესო ადამიანი იმ მხრივ, რომ მე ასე ვთქვათ, ერთადერთი ადამიანი ქართულ სივრცეში, ვინც ასე ცოტა ღიად, გახსნილად და თამამად ლაპარაკობს რაღაცა იმ პროცესებზე, რაც ახლა სამყაროში მიდის და რაც ახლა ხდება. ეს არის რაღაცა სულიერი გამოღვიძება თუ რაღაც ესეთი ამბები მოკლედ და რაღაცებს გისმენდი რა და რაღაც ძალიან მე საინტერესოა და რაღაც ესე რეზონანსში შემოვიდა და ახლა რაც კარგი იქნება, რომ უშუალოდ ახლა დიალოგში გამოვარკვიოთ, რა ხდება საერთოდ, სადა ვართ, როგორ ვართ და რა ამბებია. მე ერთი წუთი აქ იმას გავუშვებ კი არა და შევხედავ, რომ კითხვები დაგვისვანდა, რამე საინტერესო იქნება მაყურებლების ინტერაქცია ამ თემაში აუცილებლად. მეგობრებო, რაღაცა მოგწერეთ, რა კითხვები გაქვთ, ნებისმიერი სახის კითხვა შეგიძლიათ აფრინოთ და ჩვენ აქედან მომენტალურად კი პასუხებთ. ან ვერ გიპასუხებთ, არც ეგარი პრობლემა. ცოტა მეგრულად დავიწყებ შორიდან ეს შემოვლი. ანუ ხდება რა, რომ დედამიწა არ არის მოგლეჯილი სისტემა. ანუ ეს არის გალაქტიკა, გალაქტიკა ბრუნავს, უძრაობს, გადის სამყარო სხვადასხვა უბანს და გარკვეული უბნის გავლის დროს ხდება გარკვეული დაძაბულობები. პლანეტარული, კოსმიური და უშუალოდ და ამ დაძაბულობებს, ამ ცვლილებებს გრძნობს კაცობრიობა, გრძნობს დედამიწა, დედამიწა როგორც ცოცხალი. დაძაბულობები რატო ხდება? Ну, უშუალოდ ზეგავლენა და უშუალოდ სხვა პლანეტების, სხვა გალაქტიკების, ამ გალაქტიკების ეს თქვა გავლის დროს, ამ ადგილების გავლის დროს, უბნების და უშუალოდ სამყაროს გავლის დროს იცვლება და უშუალოდ დაწყებული გრავიტაციიდან დამთავრებული გამოსხივებით და ასე შემდეგ და დედამიწა როგორც ცოცხალი ორგანიზმი ამ ყველაფერს გრძნობს. ასევე აქაც იწყება აგზნება გარკვეული დედამიწაზე. აღარ ვამბობ და უშუალოდ შორეულ რაღაცეებზე, თუნდაც ახლო სიტუაციები სადაც იწყება მაგალითად მზის აქტიურობა, მზეზე აფეთქებები და უშუალოდ და ელექტრომაგნიტური ველის გაღიზიანება აგზნება დედამიწაზე. ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ თვითონ დედამიწაც როგორც ცოცხალი ენერგეტიკა ეცვლება ცოტა. და აგზნების დროს ის ბიოსფერო, რომელიც არის დასახლებული აქ დედამიწის გარშემო, ეს არის ნუ სხვა არსებებთან ერთად, ეს არის ადამიანიც, ხო, ადამიანის საზოგადოება, ესეც გზნობს ამ სამყაროსეულ ცვლილებებს გარკვეულს. და ამ ცვლილებების დროს ესეც იწყებს აქტიურობას, აგზნებას. სანამ კაცობრიობა, ეს აგზნება რაღაცა ადაპტაციის, დუღილს რაღაცა ადაპტაცია, ეს არის რეაქცია სამყაროსეულ ცვლილებებზე, მაგრამ აქ როგორც აქტიური შემოდის ადამიანი და ადამიანის აგზნება მე აქ მატულობს, დაძაბულობები მატულობს, ხდება გამოღვიძება, ხდება შეჯანჯღარება, ხდება რაღაც რევოლუციური პროცესები, ხდება რაღაც. და იცი რა მინდა კითხო, აი შენ რაზე დაყრდნობი დგაქ ეს ინფორმაცია? ანუ ეს არის უბრალოდ მოკლე ის ექსკურსები ისტორიული, რომელთაც გვაძლევს საშუალებას, რომ ვივარაუდოთ, რომ დღესაც მსგავს პროცესში ვართ. ანუ რაღაც წარსულიდან ადამიანის ფუნქციონირების გამო არ ხდება ამ დედამიწაზე, რადგანაც ეს ადამიანი არის მცირე ნაწილაკი ამ სისტემის, მაგრამ მეორე ამბავია, კაცობრიობა განვითარდა. თუ ძველად თუნდაც დედამიწა აღიქვავდა ადამიანს როგორც ერთ-ერთ არსებას, რომელიც მის სურსზე ცხოვრობს, ეხლა უკვებულო 100 წლის განმავლობაში ადამიანმა მიიღო ტექნიკური განვითარება იმ დონის, რომ მას შეუძლია რამდენიმეჯერ გაანადგუროს დედამიწა, დაარღვიოს საყაროში ეს წონასწორობა გარკვეული. და ამ პროცესში უკვე, როცა ეს ადამიანი ტექნიკურად განვითარდა და ამას ვერ მიეწია ზნეობრივი მომენტი, ვერ მიეწია ის, რომ თუნდაც ჩვენ შეგვიძლია გავანადგუროთ ერთმანეთი, გავანადგუროთ დედამიწა, ჩვენი სახლი, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ აგვაქვს იმის საშუალება, რომ ჯერ მოვახდინოთ ევაკუაცია, თავი გადავირჩინოთ
ანუ ჩვენ გვაქვს ნაჯახი, რომელთაც შეხავთ რაღაცას, არა მოწერონოზე ხეზე ვიზივართ, მაგრამ იმდენი ზნეობა ჭკუა არა გვაქვს, რომ ეს პროცესი შევაჩეროთ. ან სხვა ხეზე გადაზრომა ვისწავლოთ და ამ სიტუაციაში ხდება ის, რომ ჩვენ ვიპყრობთ სხვა სამყაროების ყურადღებას, რადგანაც ჩვენ არა მარტო თავისთვის ვართ საშში, ჩვენი სახეობისთვის, არამედ სხვა, თუ ჩვენ რაღაც დავარღვიეთ ბალანსი სამყაროსეული, სხვა სამყაროებსაც შევხვდით პრობლემას. და ეს სხვა სამყაროები ვინ არიან? ზალმ კოსმოსი დასაღლებულია უამრავი სხვა სხვა ფორმა ცხოვრების. ან ფიზიკური სხეულები აქვს თუ რაღაც ენერგიები? სხეულები ყველანფერი არის, ყველაფერი რაც კი გაგიგიათ, რაც კი მოგისმენიათ სამყაროში, უმეტ ყველა არის თავის ადგილზე. და როცა ჩვენ აღვაგზნებთ გარემოს, როცა ჩვენ უარყოფით უმატებთ სამყაროში, როცა ჩვენ საშიში ხვდებით, მაგრამ ეს მარტო ჩვენზე არ არის, ეს კოსმიკური პრობლემებთან ერთად არის ჩართული პროცესთან ერთად. მაშინ ის იმ სამყაროს წარმოადგენელი მოდიან, აქტიურდებიან, რა ხდება აქ? ეს ხوار ემუქრებათ მათ თვითგადარჩენას, ყოფას უფრო სწორედ და იწყება ის, რომ ჩვენზე იწყება დაკვირვება კაცობრიობაზე, იწყება გარკვეული ტექნოლოგიების მიცემა, გარკვეული ზნეობრივი პრინციპების მიცემა. ანუ რაღაცა რაღაც ცოტა ისე რო გავამარტიო სათქმელი, წარმოვიდგინოთ რაღაცა ორგანიზმს ტკივა, რაღაცა ერთი ორგანო, მაგალითად ღვიძლი და დანარჩენმა ორგანოებმა ღვიძლზე ყურადღების მიქცევა რო დაიწყონ. აბა რა ხდება? და ამიტომ რა ხდება, რატოა ეს დიაგნოზება? და ის რომ სახეობა, რომელსაც უნარი შესწევს, და უშოთ იქიდან დედამიწაზე ცხოვრობს, დაიწყებთ იქიდან, რომ ვირუსებიდან დაწყებული, დამთავრებული ცოცხალი დიდი არსების სპილოებით დამთავრებული და რაღაცა ისტორიული რაღაც დიდი არსებით, დინოზავრებით დამთავრებული არსებები, ხო? და მათ შორის ადამიანი არსება, რომელიც არა მარტო თავის სხეულშია ჩაკეტილი, თავის ძალით იმაშვება, რა ქვია, ოპერირებს სამყაროში, არამედ პლუს მას ნიჭია გამოგონების და ამ გამოგონებებით მე იწყებს ეს რაღაც დიარაღის გამოგონებას, შეუძლია მაგათად ხესმისემ შუდის არს გააკეთებს, რკინას მიცემს, ატევას გააკეთებს. ხო, ეგეც ხო რაღაცა ევოლუციის შედეგია. კი, მაგრამ ეს მარტო ჩვენ განვითარდით ესე, ნუ დედამიწაზე ესე თქვა და წყალს მიცემ დაშლის, წყალბადს შეგვიძლია. რატომ ხდება ეგრე შე როგორ მიქრო? ეს არის ხლაებრივი ჩანაფიქრია. ეს არის გაჩვენა, ნუ მაგას ის რატო და როგორ, მაგრამ ფაქტია, რომ ესეთი რაღაც არის. ამიტომ ამასთან ერთვის ზნეობა, ამასთან ერთვის რელიგიური მომენტები, რომლებიც გადმოცემულია სამყაროსეული ცოდნა, მომაწესრიგებელი და ყველა რელიგიაში დაახლოებით ერთ და იგივეა, რომ ამ ადამიანმა დაუშვათ ჰარმონიაში იცხოვროს სამყაროსთან და რაღაც არ დააშავოს რაღაც სამყაროსეული პრინციპები თუ მექანიზმები არ დაარღვიოს და ხდება ესეთი რამ, რომ კაცობრიობა სანამ ზნეობრივ მომენტებზე დგას, მანამდე ყველაფერი კარგადაა. ანუ რაღაც დაკონტროლებულია. და ამიტომ არის ესეთი მომენტი, რომ ჩვენ შორკოსმოსში ჯერ ვერ გავედით, არ გვიშვებენ შეიძლება ითქვას, რადგანაც ჩვენ ტექნიკურად განვითარდით, მაგრამ ზნეობა ვერ დავაწიეთ და ეხლა გვინდა რომ ჩვენ გადავავიდეთ და მარზე ან თვარეზე ან სხვა კოლონიზაციები გავაკეთოთ და სხვა პლანეტებზე უკვე დავიწყოთ ცხოვრება. და ამ მორალით, როცა აქ ერთმანეთს ხოცავთ, ჭამთ. ანუ რაღაცა ეს როგორც გავიგე, განვითარება, ხა დედამიწის უფრო ზნეობრივ და სულიერ პლანზე უნდა წავიდეს, ასე ვთქვათ, ვიდრე იმაზე, ხო? თუნდაც ის ინფორმაცია, რომელიც მოდის სხვადასხვა, ანუ კონტაქტორებს ეძახით ადამიანებს, რომლებიც სამყაროდან იღებენ ინფორმაციას, მათ შორის სხვადასხვა ძალებიდან, ყველა მხრიდან არის მიმართულება ესეთი, რომ თქვენ ხართ ცივილიზაცია, რომელიც განვითარდით ტექნოკრატიულად. რომ თქვენს მქონდათ გარკვეული ინსტრუქცია მოცემული, რომელსაც თქვენ გადაუხვიეთ და მარტო აი მხარეს ანვითარებთ ტექნიკურს და ამიტომ პირველ რიგში ჩვენ უნდა განვითარებია ეს ურთიერთობა ჩვენთან ერთმანეთთან, ზნეობრივი მომენტი, უკეთესის ამორჩევა, საუკეთესო რაღაცების გაკეთება და რაომები და რასისხლისღურები და ასე შემდეგ. და მე მოგვეცემოდა საშუალება, რომ ჩვენ ეს მე გაგვევრცელებინა სამყაროში სხვა ყველა. ანუ რაღაცა ესეთი რაღაცა რო წარმოვიდგინოთ, პრომეთემ მოგცა ცეცხლი ბავშვებს და მე ამ ბავშვებმა ცეცხლით გადავწვით სახლი. დაახლოებით, ხო. და ეხა მაგის გამო ვიჯებით. ხო და ეს პრომეთეს დაისაჯა ერთი რაღაცა. მაგრამ ეს ელოდება ეს ყველაფერი იმას, რომ აი ამ გადაწვით იქნება ეს ასანთი, რომელიც აითვისე ან ცეცხლი, რომელიც აითვისე. ჩვენ უკვე შეირგო რაღაცნაირად და აქედან კარგი აკეთო, ზნეობა დაიწიო და უკვე შემდეგ საფეხურზე გადახვიდე. ამას ელოდება სამყარო. ამ დაკვირება ხდება დედამიწაზე. აქ პირდაპირი ჩარევა
არ ხდება ხოლმე, ხო თუ ხდება ჩა არება, ხდება დიდი მეცნიერებით ან ადამიანებით, რომლებიც სამყაროსთან შეერთებულები არიან. სამყარო აძლევს სონის მოზაიკას თითოულს და ეს მოზაიკა მენდელეევს რო დაესიზმრა მაგალითად ქიმიური ელემენტები და გიგი. ეს არის ის რომ პირდაპირ სამყარო გააძლევს სონას. აი ამ პროცესების კარგად შეცნობა და ეთიკურ ზნეობრივი მომენტების შეცნობა შეიძლება ძმების სტრუგაცკები არიან ესეთი, ვიზამი ნაუშად ვიც კითხულობს რუსულად, ანუ ამ ფილმს უყურებს რუსულად, შეუძლია ნახოთ ძიმე იყო ღმერთი, ანუ ტრუნობის ბოგამ. რთულია უბრალოდ. რთულია ღმერთობა. ქართულადაც არის ნატრაგუნის ხოთა. თუ ნახავთ გადაღებულს და უშუალოდ 20 წელი გადაღებული ნახეთ 93 წლის სხვადასხვაჟის ბატონი გუჯაბურდულის თამაშობს ამ ფილმში. ერთ-ერთ იმას ერთ-ერთ თავად თამაშობს. Да, ხდება ის რომ ჩვენ მივდივართ სხვა პლანეტაზე, ვაკვირდებით ჩვენი ტექნიკით სხვა პლანეტას და ეს პლანეტა არის დაახლოებით შუა საუკუნეების პერიოდშია. ანუ ჩვენზე დაბალ განვითარებულია შედარებით. და იქ არის ყველა ეს ასპექტი განხილული, რომელიც რეალურად მუშაობს, დღესაც მუშაობს ჩვენთან მიმართებაში. ანუ ჩაურევლობის, დაკვირვების რაღაც ნეობრივი მომენტები და ისე რაღაც ჩემი დაკვირვებით, ანუ რაღაც sci-fi და ფენტეზის მწერლები რაღაც ინსპირაციებს იღებენ. კი ბატონო, რო ეს არ არის უბრალო ხალხი, თუნდაც ის რა დაინტერესდა ამ საკითხით, ხო? ნახავთ, რომ იქ ზოგიერთს კლინიკური სიკვდილი ჰქონდა, ზოგიერთ პირდაპირ გახსნილი კოსმოსთან, ზოგიერთს რაღაც სულიერი მისია აქვს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, თუნდაც სპილბერგი რო ავიღოთ ეს ადამიანი, რომელიც თითოეული ფილმი რო ავიღოთ მისი და გავშიფროთ, აღმოჩნდება, რომ ეს ან მჭიდროდ მუშაობს გარკვეულ ორგანოებთან, რომელიც აგროვებენ ამ ინფორმაციას, ან თვითონ არის რაღაც გახსნილი გონება და თვითონ სამყაროდან იღებს ინფორმაციას, იმიტომ თითო დეტალი, როგორ გამოჩნდა ხომალდი, როგორ არის ეს კონტაქტორს როგორ ეწება, რაღაც შემოქმედებითი რაღაც წვა და რაღაცას აგებს, რაღაც ხატავს, რაღაც ინფორმაციას გამოცემს, როგორ ხრება ვიღაც, როგორ გამოდის, ტიპაჟები, ეს ყველაფერი არის აღებული რეალური მეცნიერებიდან. ნერვალურ კლევიდან, შეგროვებიდან ამ მასალის და ეს ვერ იქნება მოძიებული, უბრალოდ გართობა არ არის უბრალოდ. შენ გქონია პირადად კონტაქტი? ნუ დავისთავათ ახლა კონტაქტი სხვადასხვა სახეობაა, მათ შორის მე მეთოდიკა შემოწმების ამისი, შემოწმების თავშე ადამიანს აქვს თუ არა კონტაქტი რა ძალებთან, როგორ საიდან მოდის და ასე შემდეგ და ამის დიფერენციაცია. კლევა ადგილების ელემენტარულად იმ დაждომის ადგილზე რომ იყოს რაღაც რაღაც არამიწიერი ხომალდიჟი და იქ პულსი გეცვლება, ნიუტრინოსაც გეცლება, იქ ზეგავლენა, უშად წნევა გეწევა ზემოთ, შაქარი გივარდება ზემოთ, ყურში წვივილები და ასე შემდეგ. და აღარ ვამბობ იმაზე ადამიანებზე, რომლებიც პირდაპირ იღებენ მას ინფორმაციას. ანუ ჩვენი კვლევა რითიც განსხვავდება ხო მსოფლიო კვლევიდან, ეს არის ის, რომ თუ მსოფლიო ჯერ კიდე არის ჩარჩენილი 80-იან წლებში ამ მიმართულებით და იმისებ და ეძებენ ამ დაждომის ადგილებს, ხომალდის გადაფრენის ადგილებს, რაღაცას გადაიღებენ უხარიათ, ჩვენ გვაქვს კვლევა მიმართულება აღებული დიდი ხანია კვლევა მამაჩემის პერიოდიდან, ჩვენ ძირფასია უფრო ადამიანი, ვისთანაც ყოველდღე და ბევრი არის საქართველოსში კონტაქტი ორი ვისაც ძალიან ბევრი. ანუ ხასაუბარი იმაზე რომ როცა 7 პერიოდია სამყაროსთვის, მაშინ საერთოდ ეს კრემ კონტაქტები ხრება, კი არ ხრება, უფრო ნელდება, მშვიდდება, წყნარდება, აღარ მოდის არავინ და უშოთ იზეგავა ერთი წელი ან ნახევარი წელი ერთი კაცი შეიძლება არ მოვიდეს, მაგრამ როცა იწყება ცნლებების პერიოდი, იწყება ნელნა იმას კონტაქტები და ყველაზე პიკი იყო 2016 წელი, როცა მთელი რეგიონები იყო სავსე მასიური კონტაქტებით, როცა თუნდაც შიდა განსაკუთრებულ სამინისტროში იქ შექონდათ განცხადებები 70-მდე განცხადებაზე მეტი არ შეტანილი მარტო ერთ თვეში. ეს არის ივლისი, ივნისი, აგვისტო, სექტემბრის პერიოდი ქვემო ქართლში, სადაც ადამიანები პირდაპირ წერდნენ, ნუ ჩემს ეზოში შემოვიდა არამიწიერი არსება. არაფერი არ დამიშავა, თხოვ დამიცვათ და ესეთი განცხადებები და როცა იწყება ეს მასიური კონტაქტები, ჩვენ მივხვდით იმას, რომ ეს უბრალოდ არ ხდება. ესე იგი გარკვეული აგზნება მოდის, გარკვეული ცვლილებები მოდის და საქართველოს როგორც საკვანძო ადგილი. აი საკვანძო ადგილი რატო არის საქართველოს? არ ვიცი, მაგრამ ნუ დედამიწას ახასიათებს თავისი ესე თქვათ საკვანძო ადგილები, როგორცა ტიბეტი, როგორცა კავკასია, როგორცა ბერმუდის სამკუთხედი, როგორცა ჩრდილო ამერიკა. ეს რაღაცა სამხრეთ ამერიკა და ასე შემდეგ და ანუ ხდება ისეთი რაღაც, რომ ეს არის ადგილები, სადაც დედამიწა პირველი რეაგირებს რა
რაღაცულებზე. Ანუ თუ აქ როცა იყება რაღაცა ხანძრები ან არეულობები, გამომასწავლებელი ერთ ორ წელიწადში, აი ეს მასიური პროცესის დედამიწაზე. Და ასე და ეს უკვე ამის სტატისტიკა არსებობს ამის რომ მსგავსი რაღაცა როცა იყება 90-იან წლებში იყო ეს რამე, იყო მეორე მსოფლიო ომის წინ იყო, ანუ ძალიან დიდი მოვლენების და დიდი ცვლილებების, მეტალური ცვლილებების, გეოლოგიური ცვლილებების, სოციალური თუ აი თუნდაც ომების წინ რაღაც ხდება მსგავსი. იწყებს რაღაც ძალები იწყებენ მოსვლას, დაკვირვებას, შესწავლას. Русский курант чиртавшинао იწება რო ეს და თუნდაც ის რომ ოსტატინა მარგარიტა რო ავიღოთ თუნდაც ხო ესეც ომის წინა რამდენიმე ერთი აწლეულ ნახევრით და უშოთ იწება რაღაცა მოვლენები და ამ კაცს აქ აღწერილი მსგავსი პრობლემები და მსგავსი ურთიერთობა სამყაროსეული დადებიძალას და უარყოფიძალას შორის რაც ხდება რაც მოხდა და უშოთ 80-იანი წლების ბოლოს რაც ხდება ეხლა ჩვენ გარშემო ოჯახებში რაც ხდება და ჩემთვის ეს ციგნი არის მაგალითად არა დაუშვათ რაღაცა ისეთი სიყვარულის მარტო ისტორია და ასე შემდეგ არამედ იმ პროცესების ისტორია საიდუმლო ცოდნის მატარებელი ის პროცესების რომელიც უკვე საინტერესო მომენტია უკვე მეორეთ მეორე აი ჩემი რაღაცა დაკვირვებით დედამიწაზე ახლა რაღაცა პროცესები მიდის რა ნუ ჩემშიც დაიწყო რაღაც ცოტა სხვა ადამიანი გავხდი რაღაცა ენერგეტიკული ცვლილებები მოხდა ეს შევატყი მე დავიწყე იმის აღთმა რომ აი სხვა ადამიანებსაც ემართებათ რა ეგეთი რაღაც ცები ჩემ გარშემო და ანუ რაღაც სულიერი გამოღვიძება დავარქვათ ასე იმიტომ რომ რაღაც ეგრე ეძახიან ო აცნობიერებ რომ რაღაცა შენ მარტო არა ხარ და რაღაც კავშირზე ხარ სხვა რაღაცა არსებებთან ხო და ეს პროცესი რაღაცა მთელ მსოფლიოში მიდის თითქოს რა რასაც უყურებ რა და აი ამ დროს ახლა რა უნდა ვქნათ ადამიანებმა რა თითქოს რაღაც მომავალი არის ისეთი რომ რაღაცა ბუნდოვანია ხო დედამიწა ან დაიღუპება ან რაღაც გადარჩება. აი ადამიანის როლი აი როგორ უნდა მოიქცეს, რა უნდა გააკეთოს ამ პერიოდში? აი ვამბობთ რომ ზნეობრივად უნდა განვითარდეს. აი რა იგულისხმება? თუ შეიძლება ისე მეგრულად წამოვა ისე ასე მოყვები მაშინ სიტუაციას დავიწყებ იქიდან რომ мама იყო ფიზიკოსი რომელიც 70-იან წლებიდან დაინტერესდა ანომალური მოვლენებით. ზოგადად ატმოსფეროში მიმდინარე და ამ შემდეგ უკვე 80-იანი წლების პირველი ნახევრიდან საბჭო კავშირში მოიხსნა, ესე იგი ტაბუ ასეთ ანომალურ მოვლენებზე საუბრის. რადგანაც მოხდა ეს შემთხვევა, როცა თვითფრინავის ორი ბორტი შეესწრო, ესე თქვათ, არამიწიერი საფრენი ხომალდის ზემოქმედებას, დასხივებას და ასე შემდეგ და რაღაცა ისეთი შემთხვევა იყო, რომ თელ მაშინდელ საბჭო კავშირში გაშუქდა და 22 მილიონიანი ტირაჟით გავიდა გაზეთი შრომა იყო, ტრუდი იყო ესეთი და უკვე ამაზე დაიწყო საუბარი. ადამიანებმა დაიწყეს საუბარი. მაგ პერიოდიდან მამაჩებისთან აი თქო ტაღა წამოვიდა მთელი ინფორმაციის და მაშინ არ იყო საერთოდ გამოცდილება. დღესაც ლაპარაკობის გამოცდილება მაშინ არ იყო. მაშინ გროვდებოდა, იწყებდა პირველ ნაბიჯებს ეს მეცნიერება იწყებდა შეგროვებას ამ ყველაფრის. ეს იყო განსხვავებული ვიდრე იყო ამერიკაში და უშუალოდ მიმართულება და წამოვიდა ინფორმაცია. ინფორმაცია იმატა 80-იანი წლების ბოლოს თვის და мама დააკვირდა იმას რომ ამ ინფორმაციაში ადამიანები იყვნენ რომლებიც აღწერდნენ არა მარტო დაუშვათ რაღაც უცხო პლანეტელების რაღაც წარმომადგენლების არამედ სრულად რელიგიური რაღაცა რელიგიური წმინდანების ან ანგელოზების გამოჩენის რაღაც ფაქტებს აღწერდა ადამიანები. მაშინ 70-იანი ათეიზმის ეპოქის ბოლო იყო ესე თქვა და მამაჩებს არც ჰქონდა ეს გამოცდილება და უბრალოდ ამას აგროვებდა როგორც მთლიანი რაღაც ერთი მეცნიერება და დაასკვნა რა, წამოვიდა ინფორმაცია 80-იანი წლების ბოლოს რომ ეხლა არის მოდის პერიოდი, ძალიან დიდი ენერგიების, ძალიან დიდი საშუალებების, ძალიან დიდი ესე იგი ცვლილებების პერიოდი მოდის. და იქ ადამიანს სჭირდება ზნეობა, სიყვარული, რაღაც ასე შემდეგ თელი მიმართულებები, ანუ შეძახილები იქიდან ამ ინფორმაციიდან მოდიოდა. мама რაც შეიძლება რომ მიხვდა რომ ესა სერიოზული საკითხია და რომ დაამტკიცა უკვე იქ ფაქტებით და ამ ყველაფრით გამყარა ეს აზრი და მიხვდა რომ ეს არ არის ტყილა მოსული ინფორმაცია
რაც შეიძლება რომ გადასცა ინფორმაციას, აძლევდა ბატონ ზვიად გამსახურდიას, აძლევდა ინფორმაციას ბატონ შარტავას და ეს მოდათ მერე იგებდნენ ამ ყველაფერს. ეს მოდათ, იმიტომ ზვიად გამსახურდია იყო ძალიან ძალიან ჭკვიანი ადამიანი, ძალიან ეზოთერულად განათლებული ადამიანი. კი, მაგრამ ცოტა იმპულსური იყო ამ ყველაფერს. აქ იყო ის მომენტი, რომ ზვიადს ჰქონდა ფანტასტიკური ლექციები, ანუ ერთთან დაკავშირებით, მის წყობასთან დაკავშირებით, მის ეზოთერულ ვარიანტთან დაკავშირებით და ცოდნასთან, ფარულ ცოდნასთან დაკავშირებით და ხდება რა, რომ იქ იყო მიმართულება ესეთი, რომ მოდის პერიოდი ცვლილებების, როცა შენ და მაშინ არ ვიცოდით რა ხდებოდა ამ და ერთი რომ მამას ჰქონდა ეს მომენტი, რომ უნდა დამშვიდდეს აგზნება, აგზნება წამოვიდა 9 აპრილამდე პერიოდში. საზოგადოება, საზოგადოება აღიგზნო, ადუღდა, რაღაცულები დაიწყო, დაიწყო ყველა ძალა, ყველა ძალა ჩდებოდა, ესე თქვა, ადამიანებს ეჩვენებოდა და მამა თხოვდა, რომ რაღაცნაირად იქნებ ჩავამშვიდოთ ეს აგზნება, იმიტომ რომ ეს აგზნება თუ არ არის სწორედ მართული, დაგუყვავს. მოხდა ის, რომ ადამიანი მაშინ არ იყო ამხელა გამოცდილება ამ ყველაფრის, არ იყო ზუსტად აი ეს ესე თქვა, ეს მიზნის შედეგები კავშირი არ იყო ესე თქვა დადგენილი ზუსტად რატო ხდება ეს როგორ და მოხდა ის, რომ ეს არავინ არ გაითვალეს წინა. გაგზავნა ეს მიტინგები, გაგზავნა სულ აწევ გამოწევა ერთმანეთთან შუღლი და ხდება რა, როცა ტალღა გორდება, როცა შენ ამას ვერ მართავ და ვერ ამშვიდებ, ხდება ის, რომ შენ გადადიხარ ემოციაზე, შენ ირჩევ ემოციის გზას და არა გონების გზას და მაშინ ჩვენ ერთმა აირჩია ემოციის გზა. ემოციის გზა არის საწყისი, ესე თქვა, ქალური რა, უფრო მეტრო, იქ გონება, იქ განჟა რაღაცა, კაცური სხვა რაღაც, ის უკვე დაითრკუნა. და მთელი ერი გადავიდეთ ამ ემოციაზე. დღესაც გავიდა ამდენი 40 წელი, 35 წელი, ხო? სულ ვარ და ემოციურ ამაში. გავარდებით, გამოვარდებით, ორ ადამიანს ვერ ნახავ ტელევიზორში რა. ანუ რაღაცა ცნობიერ ჩვენ აღიჩიეთ არასწორი გზა. გავიჩიეთ ემოციის გზა, როცა ჩვენ გონიერების გზა უნდა აღვერჩიან და გონებით უნდა გვემართა ჩვენი ემოცია. რატო გიყვებით ამ ყველაფერს? მსგავსი შემთხვევები მე უკვე დამშვიდა 1915 წლის თვის დაწყნარდა, დამშვიდა მე იყო სიმშვიდის პერიოდი, მე ისევ წამოვიდა 2007 წლიდან დაიწყო ისევ დუღილი, ისევ წამოვიდა ინფორმაცია ნელ-ნელა, პიკი იყო 2016 წელი და 2018 წელში მე უკვე მივხვდი რაღაცა ისევ მოდის მსგავსი პერიოდი. 2018 წლის დასაწყისიდან ვიღებ ეს ხსნი ეს თქვა ისევ ამ ხალხის მიღებას ვიწყებ აქტიურად და 2018 წლის დასაწყისიდან ისევ წამოვიდა ნაკადი ამ ადამიანების თავის ინფორმაციით. თან ვაკვირდები იმას, რომ ამ ადამიანებს ეგზდებათ აურა, ენერგეტიკა. რაც არ ყოფილა 90-იანი წლების დასაწყისიდან არ ყოფილა მსგავსი რაღაცა და მიხვდი რომ ყველა უბრალოდ არ ხდება. მაშინ მე მაინც რადგან წინა გამოსწრებით ვიფიქრე რომ ეს იქნება ისევ საქართველოს მასშტაბი და უშუალოდ რაღაცა და აქ არის მომენტი ისეთი რომ მსგავსი შემთხვევების დროს საქართველოს მართლა ფარველობა და ერთვება გარკვეული ფარველობა რომელშიც როგორც ზეცაა ჩართული ესევე მიწაა ჩართული ადამიანები უფრო სწორედ გამტარები გარკვეული რაღაც და ხედავ რომ დაიწყო ცვლილება და ამ ადამიანებს დაიწყო ზრდა პოტენციალის. სადღაც 2019 წლის აპრილიდან წამოვიდა უკვე ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებული იყო, რომ იყო სოფლის პრობლემებთან დაკავშირებით. მათ შორის ვირუსებთან, ომებთან, ასე შემდეგ და გარკვეული სიტუაცია ესეთი და რომ მივხვდით, რომ ეს უკვე საქართველოს მასშტაბი არ არის და რაღაც არის სოფლიო სიტუაცია. დავიწყე ძადება, დავიწყე ამ ხალხის უფრო აქტიურად მიღება, ოფისის სახლში ან მოვიტანენ და ყოველდღიურ რეჟიმში დღეში 3 ადამიანი მაინც მოდის, რომელსაც მოა გარკვეული ინფორმაცია ან დაეწყო გარკვეული ცვლილებები. აქ არის სიტუაცია როგორი, რომ სამყარო იცვლება ჩვენ გარშემო, ჩვენ ვიცვლებით, ჩვენ ხდებით მეტად პოტენციალიანი ხალხი რა, გვესდება პოტენციალი. ამ დროს ძალიან უჭირს ორგანიზმს თვითონ ამ ენერგიების გადახარშვა, ამ პოტენციალის, ამ დაძაბულობის გადახარშვა. ამიტომ პირველი რაც აქ არის საჭირო ის, რომ ამ პერიოდში ჩვენ გავხდეთ მეტად რბილები, მეტად მშვიდები, მეტად მოსიყვარულეები, არ აყვეთ ძალიან გაღიზიანება ჯგუფს რაღაცა. ხო, რაღაცა საკუთარი თავის მართვა უნდა ვისწავლოთ. და ის თავის მართვა არის პირველი. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ზოგიერთი, არ მომ ყოლას, მაგრამ ზოგიერთი ადამიანი, ხო, შეიძლება ის იყოს 1000, 2000, 10000, არ ვიცი ზუსტად რაოდენობა, მაგრამ ამდენი წელი საუბარი. უცებ 2018 წლიდან დაწყებული უცებ იცვლება.
დღეს ვინც ვიყურებს ჩვენ ხო მათი ოჯახის წევრები, შეყვარებულები, მეგობრები ხო, ათესავები, შვილები და ასე შემდეგ, თუ დაშეამჩნიეთ რომ ბოლო 2 წელი ბოლო 2 წელიწადზე ცოტა მეტი 2-3 თვითმეტი დაუშვათ შეიცვალენ შინაგანად. მათი ცვლილება ხდება როგორი? რაღაცას ვეღარ ჭამენ. მგზნობიარები ხერმიან, ჯანმრთელობა უფუჭდება. მარტო ყოფნა უნდებათ. მარტო ყოფნა უნდებათ. ეს ვამბობ თვითონ სირთულეებზე. ხდება ისეთი რამე, რომ პატრიოტულ თემებზე მგზნობიარები ხდებიან, ფეთქებადები ხდებიან, ვერ აკონტროლებენ რაღაც გზნობებს, ერღვევა ძილი. ანუ ამის გარდა იწყებენ ხატვას, მოზდილ გარკვეული აზრები, რომლებიც სხვადასხვა დარგისაა, მაგალითად ერთთან მოდის სიმღერა მოდის და უშო თავის ტექსტით, მეორესთან მოდის გამოგონება, მესამესთან საზოგადოებრივი მომენტები, რომელმა დაუშვათ მეოთხესთან ფილოსოფიური და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მთელი პოტენციალი. ანუ ხდება რა, რომ ამ ქვეყნის ფარველობა ირთვება და ირთვება ამ ქვეყნის ესე ვთქვათ პოტენციალი ხალხი. აი ეს ფარველობაში ის გულისხმობს, ვინ არიან ეს ფარველები? ამ ფარველობაში გულისხმობ ყველაფერს, დაწყებული ზეციდან, ანგელოსთან დასი, ზეციური დასი, ზეციური დასი არის ხალხი, რომელიც აქ იყვნენ წმინდანები, მეფეები, ადამიანები, რომლებიც ამ აქაურობას და ჩვეყოფას შესწირეს თავი და რაღაც მარადილობაში გადავიდნენ, დამთავრებული სხვა პლანეტებიდან მოსული ადამიანები არსებებით, ან დემონებით, ან სულებით, ან ასე შემდეგ. ანუ ყველა არსება, ყველა ესე თქვა ძალა, როცა იწყება რაღაც დუღილი, იქცება აქტიურდება. ანუ ეს ძალიან ძნელი მოსასმენი. და რაღაცა აქ არჩევენ ადამიანებს და მე აწდიან რაღაცა უნარებს. ხო, არჩევენ ადამიანებს, ანუ ზოგადად ასე პრინციპია და სამყაროში რომ არავინ ერევა ჩვენ განვითარებაში, რადგან ჩვენში არის ღვთაებრივინება, დაუშვათ რომ ის არის. თავისუფალინება გვაქვს. მაგრამ კაცობრიობას ახასიათებს ის რამე, რომ თუ მას ზამკვლევი რაღაც არ მიეცი, ის მიდის ქაოსისკენ. და ამიტომ არსებობს გარკვეული ადამ რაღაც რიცხვი ადამიანების, რომლებიც ატარებენ თავის თავში რაღაცის გამო. შეიძლება რაღაც ვალდებულების გამო, სულიერი ან რაღაცის გამო, დაშავების გამო, მისი წინაპრების, ან რაღაცის გამო. ეს მექანიზმი არ არის უბრალოდ შესწავლილი. ატარებენ გარკვეულ სულიერ მისიას, რომლებიც საჭიროების დროს გადმოცემენ გარკვეულ გამოგონებას, გარკვეულ პრინციპებს, გარკვეულ ლექსებს, პოეზია, წერილობას და ასე შემდეგ. ანუ ეს ხალხი მეორე შეადგენს, ნელ-ნელა შეადგენს იმ თხელ ფენას კულტურულს და აზლებს იმ ორიენტირებს ერს, რომელიც უწესრიგებს ყოფას და ცხოვრებას და სწორ მიმართულებას აძლევს გადარჩენისთვის. იმიტომ თუ ეს არ მიეცი სწორი მიმართულებები, ზედაპლანზე მისა მოხდება ქაოსი, მოხდება უარყოფითი ენერგიის გენერება, დაჭამა ერთმანეთის და ის რაც ჩვენ დღეს ხედავთ, ჩვენ გარშემო რა ხდება. და თუ ესე გაგრძელდა რა მოხდება მე? თუ ესე გაგრძელდა, ანუ არის ისეთი რამ, რომ სამყაროსეული პრინციპებია გარშე არღეული, როცა საზოგადოება აგროვებს გარკვეულ უარყოფითს ბევრს. არ გვინდა რომ საზოგადოება გადმოვიტანოთ მაგალითისთვის პიროვნებაზე. როცა პიროვნება, აი პიროვნებაში რა პროცესებიც მიმდინარეობს, ხო? მსგავსი პროცესები მიმდინარეობს საზოგადოებაში, მსგავსი პროცესები მიმდინარეობს დედამიწაზე და ასე შემდეგ. და ამიტომ მაგალითისთვის კაი ვარიანტია, როცა პიროვნება ირევა, როცა პიროვნება აღიგზნება და ხო, როცა პიროვნება მოიშლება, როცა მას არა გარკვეული პრინციპები ქცევის და ყოფითი, მაშინ ხდება ის, რომ ის ირევს თავის ჯანმრთელობას. ის ირევს თავის მართვის გარკვეულ პრინციპებს და მართვის რაღაც მექანიზმებს ურევს და ორგანიზმი იწყებს თავის თავში ქაოსს, თავის თავს უწყებს ბრძოლას. როცა მაგალითად ძალიან დაძაბულია ნერვული დაუშვათ ფსიქიკა, მაგალითად ფსიქონევროლოგიური აქტივობა იწყება, ესე ძალიან დაძაბული და ისა ორგანიზმი ეძებს, ორგანიზმში იძაბება ხერხემალი, ხერხემალი რო იძაბება, იქ პროცესები იძაბება, იქ ორგანოები სხვადასხვანაირად მუშაობს და ანუ როგორ სინქრონულად კი არ მუშაობს ორგანიზმი და კი არ მუშაობს რაღაც შვიდად და წყნარად. და თვითგანადგურების რეჟიმში, თვითგანადგურების რეჟიმში შეერთავს და ეს ადამიანი მერე მოიშლება დაუშვათ შინაგანად, ფსიქოლოგიურად, ორგანულად, ასე და მიიყვანს საბოლოო ჯამში თავის თავს დაზიანებთ დაზიანებამდე და მოიშლის თავის ფუნქციას. ესევე არის საზოგადოება, როცა ეს არ არის სწორედ მართული საზოგადოება, როცა მას არ აქვს სწორი რაღაც გარკვეული შუქურები, მანიშნებლები, რომელიც სანაცვლოდ არზომილკეთ უნდა წავიდეთ, რომ ჩვენ როგორც საზოგადოება გადავრჩეთ, რომ ჩვენ ძლიერები ვიყოთ, რომ ჩვენ მომავალი გქონდეს, რომ ჩვენ ანუ სწორი რაღაც პრინციპი. ანუ ეხა რაღაც იმაში არის, რა ქვია,
საზოგადოებრივი თვითგანადგურების რეჟიმში. ჩვენ ვართ თვითგანადგურების რეჟიმში. ამის მარტივი მაგალითია, თუნდაც რომ ჩართოთ პრესა და ტელევიზორი და უყუროთ რა ხდება ყოველდღიურად, როგორი მკვლელობებია, ან ჩვენ როგორ ვეჩხუბებით ერთმანეთს, ან ჩვენ როგორ სისტემებს ვაწყობთ, ან როგორ ვანგრევთ ჩვენ თავს და რაღაცა, ნათელი გახდება, რომ ჩვენ დიდი ხანია ყვევართ თვითგანადგურების რეჟიმში. ხო და ეს თვითგანადგურების რეჟიმი თუ არ გამოირთო, თუ არ მოხდა ის, რომ ადამიანებმა არ დაიწყეს. აი როგორ უნდა გამოირთოს? ხო, ახლა როგორ უნდა გამოირთოს, რომ ადამიანებმა უნდა დაიწყონ აზროვნება. საზოგადოებამ უნდა დაიწყოს, საზოგადოებამ უნდა შედგეს. უნდა იმართოს ეს საზოგადოება სწორი პრინციპებით და უნდა იმართოს ეს საზოგადოება აზრით. უნდა მოხდეს შეჯერება აზრის, უნდა მოსმენა მოხდეს ალტერნატიული აზრის. უნდა დაფიქრდნენ ადამიანები თუ რა არის ჩვენთვის უკეთესი. ხომ არა, აი არ ფიქრდებით და არ ფიქრდებით, რომ ჩვენ მოხდა ისე, რომ მივანდეთ, ჩვენ მივიღებთ თავისუფლება და ყოველ ჯერზე ჩვენ გვინდა რომ ვიღაცას მივანდოთ სიტუაცია, ან მაგალითად იგივე პოლიტიკაზე გვაქვს ეს მოსაზრება, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა და მე იმედად ვუფთავარ, რომ ჩემი საქმე არ არის პოლიტიკა, ესეთი ამბიცია გვაქვს, რომელიც ჩვენ მე გუპავს და გამოდის სიტუაცია ესეთი, რომ წარმოიდგინეთ, რომ ოჯახში, როცა რაღაც გარკვეული პერიოდია გადასალახი, ჩვენ ვირჩევთ ყოველყველაზე ცუდს და მე ამ ცუდს თხოვთ, რომ კარგად რატო არ მართე? იმას არ შეუძლია კარგი მართვა. ის არ არის ამისთვის მოწოდებული და ეს ჩვენი ბრალია, რომ ყოველთვის ცუდს ვირჩევთ. და აი ეს ცუდის თუ კარგის გარჩევა ჩვენ უნდა დავიწყოთ მსჯელობით, ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბრით, მეგობრობით, ერთმანეთის მოსმენით. აქ არის ესეთი მომენტი, რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ ვართ დამოუკიდებლები და ჩვენ ვერ ხვდებით. ჩვენ 35 წელი, 40 წელი ერთად გზას ვტყეპნით. შეიძლება ეს პერიოდი ესეც არის საჭირო, მაგრამ თუნდაც ბიბლიურად მოსე 40 წელი ატარა ეს ხალხი. ხო, მეც რაღაცნაირად გამოღვიძებული იყო ან რაღაცა ესეთი, ყოფ მივხვდარ იყვნენ, ესენი არიან თავისუფლები. ჩვენ ჯერ ვერ მივხვდით. და ვერ მივხვდით იმას, რომ შეიძლება იყოს თავისუფლებელი, ამისთვის არის აუცილებელი აზროვნება, აუცილებელი განათლება, პასუხისგებლობა. ხო, ბევრი რაღაცა რა. ეს არ არის თავისუფლება, არ არის ის, რომ რაღაცა კაი თაუნდება, კაი ხელფასი არ არის საერთოდ. ეს არის ის, რომ ჩვენ უნდა დავждდეთ და ჩვენ თვით გადარჩენაზე ვიფიქროთ, როგორც ეთნოსის დავუშვათ, როგორც ერის, როგორც რაღაცა საზოგადოების, როგორც რაღაცა არა ცხოველური ინსტინქტებით მაცხოვრებელი რაღაც მისი ბიომასით, არამედ ჩვენ ჩამოვყალიბდეთ როგორც საზოგადოება. როგორც რომელიც ხო გამოცდილება ჭირდება ფიქრობს და აზროვნებს და საქმე ზამაშია, რომ თუნდაც ეს ჩემი საქმიანობა რაც არის, ხო, ზოგიერთისთვის ეს უცნობია თავისთავად და გონიათ რომ რაღაცას დავძდებთ საში, მაგრამ საქმე იმაში, რომ აი ამ ზდევნით საში მივხვდით იმას, რომ თავარი ობიექტი კვლევის ეს კი არ არის ის, რაც მიდის, მოდის, აზდება, მიფრინავს, ფრინავს, ეჩვენება და ასე. უმე ყველაზე ძვირფასი ყოფილი ადამიანი, რის გამოც ეს ყველაფერი აქტიურდება და მოდის და მიდის და იკვლევს და ასე შემდეგ. ანუ აქ არის ის, რომ ადამიანი თავის პოტენციალით და მერე თუ დაუშვათ, სწორედ იქნება მართული ეს ყველაფერი და გამოყენებული და თუ ეს იქნება ქვეყნის სამსახურში შეყენებული სწორად და სწორედ ინსტიტუტები შექმნილი ამ პრინციპები ყოფნის და ასე შემდეგ, მაშინ ეს საზოგადოება ყალიბდება და აი გვაქვს მაგ ყველაფრის დრო, ყოველთვის არის. ზოგჯერ არის ხოლმე ესეთი მომენტი, რომ ადამიანი ყოველ საშინება ნიჰილიზმი, როცა ადამიანებს ხელები აქვს ჩამოშვებული და ამბობენ არაფერი არ გამოვა და ესა კატასტროფა, ესა ზუსტად უარყოფითი ძალა. მაგრამ თუნდაც ბიბლიურად რო ავიღოთ, ბიბლია დაამუშავოთ, ბიბლია თუ მივიღებთ ამას, როგორც დავუშვათ ისტორიულ რაღაც ნარკვევს, რომელიც მაგალითებს გვაჩვენებს, იქ ნახავთ, რომ კაცობრიობას ყოველთვის ეძლევა თუნდაც ბოლო მომენტში შანსი, იმიტომ რომ უფალი არ არის რაღაც დამსჯელი რაღაც მექანიზმი, არამედ აქ საუბარი რაზეა, რომ ყოველთვის გეძლევა შანსი, შენ თუ ვექტორს ცხოვრების შემოატრიალებ და ამშვიდებ და აწყლანებ, ან დაუშვას სწორი გზას დადგები, ყველაფერი იცვლება შენ გარშემო და აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენი შეცვლა როგორც საზოგადოების მარტო მთავრობის მომენტი არ არის, ანუ აქ ზოგადად საზოგადოების ყველასი, ყველას შეცვლა, უარყოფითის შემცირება, გენერირება, დადებითის ცოდნის მიღება, გამოყენება, ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ არა თუ ცოდნა გვაქვს წარსული და რაღაცა რელიგიური, არა თუ ცოდნა გვაქვს რაღაც მომავლის ან რაღაცა სხვა პლანეტების, არამედ აქ არის საუბარი იმაზე, როგორ გამოვიყენოთ პრაქტიკულად.
დღეს და აქ საგუბარია. ხო, ეგეც რაღაცა თვითგადარჩენის ინსტინქტი არის საბოლოო. ინსტინქტია, რომელიც შენ გიბიძგებს რაღაცისთვის, მაგრამ შენ უნდა ჩართო გონება. ხო, აი მაგაში როგორც სახეობა გადარჩენ. და ეხა თვითგადარჩენისთვის გვჭირდება გონება. ხო, გვჭირდება გონება, კი არა, გონება არის, უბრალოდ გვჭირდება გონების გამოყენება. რომ გამოვიყენოთ, დავიწყოთ გამოყენება, დავიწყოთ ამაზე საუბარი, დავიწყოთ ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ ყველაფერში არ არსებობს მარტო თეთრი ან მარტო შავი. არის ის მომენტი, რომ თუნდაც სულში უნდა დავინახოთ ჩვენთვის სასარგებლო. და ჩვენც აი ესე თუნდაც სულში სასარგებლოს დავინახავთ, ამის გამოყენებას ჩვენთვის დავიწყებთ, როგორც ერისთვის და როგორც საზოგადოებისთვის, მაშინ ვიქნებით გადარჩენილნი. და ეხლა ვართ როგორ? ეხლა საერთოდ არა ვართ. ის კი არა ჩვენ ვიმართებით. არამედ ჩვენც არა გვაქვს სულიერი ვიმართოთ. აი სულიად გარკვეულობაში ვართ, ქაოსში ვართ და მსგავსი ქაოსები კიდე შესაძლებლობებსაც ქმნიან, თუნდაც ხო, სისტემური ქაოსები, როგორიც არის ჩვენ სახელმწიფოში რაც ხდება, რასაც ვაკვირდებით, ან თუნდაც პიროვნული ქაოსები, ან ეკონომიკა, რომელიც ასე ბუშტივით რაღაც საპრიზ ბუშტივით გაზრდილი, ან ადამიანების საპრიზ ბუშტივით გაზრდილი თანამდებობები ან სამსახურები ან ფული ან ასე შემდეგ ან სტანდარტი ცხოვრებისეული, ეძლებს მაშინ, როცა გარშემო სიმშვიდე, როცა გარშემო არის დაწყნარებული ყველაფერი, მაგრამ როცა სოფლიო ირევა და როცა შემოდიან ან ახალი აქტორები, ან როცა გეოპოლიტიკური რუკა იცვლება ჩვენ გარშემო, როცა აი ბოდიში, აი შენ ხო და როცა ეს ყველაფერი მოდის, რატომ მინდა ეს ასე დავამთავრო? მაშინ შენ უკვე ესეთ ქაოსს, ესეთ ვეღარ გაქაჩავ. შენ მაშინ შენ ადგილს სხვა დაიკავებს და ეს რო არ მოხდეს, შენ უნდა დაფიქდე, უნდა გაძლიერ და შენ თვითმობილიზაციონად ჩაატარო. შენი საუკეთესო უჯრედების გამოყენება უნდა დაიწყო და დღეს ხდება პირიქით. ჩვენ ორგანიზმი თავის საუკეთესო უჯრედებს ჭამს ან აგდებს გარეთ და უშოთ და ხდება ის, რომ იწყებს თავის განადგურებას და ეს უნდა გამოირთოს ეს სიტუაცია და უნდა ჩაერთოს ის, რომ მოდი რა, ეს ჩემზე უკეთესია, ამას ჩემზე მეტი პოტენციალი აქვს, ეს დავსვათ და არ ჭირდება ამ სიტუაციაში ამ ადგილას დასმა ჩემი ვიღაც ნათესავის ან ვიღაცის ან ვიღაცის, რომელიც უბრალოდ ასე წამოწელილი ქნება მთელი დღე და ხო, აი თითქოს ხო ეგ ძალიან მარტივი ჭეშმარიტება არის, მაგრამ აი მაინც რაღაცნაირად არ ვიქცევით ეგრე ადამიანები. არ ვიქცევით, ჩვენ ვერ ვიქცევით ესე, იმიტომ რომ რადგანაც ჩვენში აღარ არის სახელმწიფოებრივი თვითშეგნების მომენტი. ანუ ჩვენ გადავედით აი მარტო მე ეგოიზმზე, გადავედით რომ მოდი რა, ეხლა მაინც ერთი 4 წელი უნდა ვიყო, მოვირგებ ამ ყველაფერს, ჩემებს ვაჭმევ, მე კარგად ვიქნები და ეს საცხოვრებ, ასე გადავაგობე. ხო, აი მე რა მგონია, იცი რომ ვერ ხვდებით, აი მაგ გადაწყვეტილებას ვიღებთ ძალიან რაღაცა ძირეული თვითგადარჩენის ინსტინქტიდან, რომ მე და ჩემი გარშემო მყოფები გადავრჩეთ, მაგრამ გონება არ ყოფნის, გონების სიფართოა იმაზე, რომ დავინახოთ, რომ გადარჩენისთვის ჯობია, რომ უკეთესი ადამიანი იყოს ვიდრე ჩემი ახლობელი. კი ბატონო, მაგრამ აი ამ ყველაფერს ამ შეგნებას უნდა ზუსტად ადამიანები, რომელსაც ექნებათ ეს მასშტაბი აზროვნების და ექნებათ ის მომენტი, რომ ესენი არა დღეს იცხოვრებენ მარტო, არამედ ეს ადამიანები ამას გაითავისებენ, რომ ერი არის ესა დიდი წარსული და ესა დიდი მომავალი და აწყო, რომელსაც არის რაღაც საკეთებელი. როცა ეს გაერთიანდება ეს სამი რაღაცა, ხო? მაშინ შენში სხვანაირად იქნება პასუხისგებლობა, მაშინ შენში ჩაერთვება ის მოდელი, რაც ქართულს ყოველთვის ხონდა. ხედავ მაგის პოტენციალს. შეიძლება შეკეთება რაღაცის. ხედავ, იმიტომ ქართველი ვარ, იმიტომ ვიცი ჩემი ისტორია მეტნაკლებად, იმიტომ გავიზარდე ესეთი, რომ სადაც ესეთი ხალხი არსებობდა და მახსოვს ეს ყველაფერი. და ქართულს ყოველთვის ხონდა ეს, რომ მე ვაშენებ რაღაცა საშვილიშვილოდ. და დღეს ქართული საშვილიშვილოდ კი არ აღშენებს. უცებ შეჭამა რაღაცა, რაღაცა ხებას მიიღო, მეტი აფერი არ ინტერესებს. საფახმელიოთა. ის კი არა, როცა ხდება რაღაც უცნაური მოვლენები, თუნდაც 2016-ში რაც ხდებოდა, რომ მთელი რეგიონები იყო ქვემო ქართლის და ასე შემდეგ, ესე ვთქვათ, მასიურ კონტაქტებში ჩაბმული, რაღაც სასწაულები ხდებოდა და სადაც ის ძალიან ტყურებს ჩართული იყო და ასდებდნენ ამ რაღაცებს, ხალხი დაპანიკებული იყო. ერთი თვის მერე თუნდაც ეს რო გავიდა, არავის არ აინტერესებს რატომ მოხდა, როგორ მოხდა. ანუ ხდება ის, რომ რაღაც მოვლენა მოხდება, მაგალითად ბრახ, დევდორაკი ჩამოინგრევა, ჩამოიქცევა, რაღაცას მოხდება კატასტროფა, ტექნოგენური მოხდება, წყალდიდობა, ჩამორეცხავს ვერეს ხეობა. მეორე თვეს არავის არ ახსოვს. მეორე თვეს მიდივართ და ისევ იმ ხეობებში რაღაცებს ვაშენებთ. ანუ ხდება რა, ჩვენ არათუ ვითვლით რაღაც პრობლემებს წინასწარ, ან რისკებს ვითვლით, რომ რას უნდა აუაროთ ან აგავაკეთოთ, არამედ ხდება ის, რომ ჩვენ შეცდომებსაც კი არ ვითვალისწინებთ. და სამყარო ამას არ კვატიებს და სამყარო თუ კიდე გაცლის რაღაცას, რაღაცის გამო. იქ შენი მეზობლები, როც რაღაც ცვლილებები იწყება, რომელსაც ყველას თავთავის ინტერესი აქვს, მე ისინი აღარ კვატიებენ, ყველა თავისას იწყებს, რომ რაღაც
აგლიჯოს, მოგლიჯოს და ამიტომ სიძლიერე არ არის მარტო ტანკები, სიძლიერე არ არის მარტო იერახი, სიძლიერე არის გონება, სიძლიერე არის ის, რომ ადამიანი უნდა დაიწყოს და საზგუნო დაიწყოს თავისთვის უკეთესზე ფიქრი. აი შენ როგორ წარმოგიდგენი, აი რომ დაგვიხატო შენთვის იდეალური საქართველო, აი როგორ გესახება, როგორ იმართება და ხალხი როგორ იდეალურია? იდეალურია, მე ძალიან პრაქტიკული ადამიანი ვარ და აი პრაქტიკულად იდეალური არი არსებებს და ასე აიდია უტოპიები არ არსებობს, მაგრამ რისი გაკეთება შეიძლება და ახლა დავიწყე, ну ჩემი მხრიდან ამის გაკეთება, რომ დავიწყე ესეთი საურთიერთობო სივრცის გაკეთება ება ორგანიზაციის, რომელიც იქნება მეგობარი ამერის და მეგობარი ამ სახელმწიფოს და უშუალოდ და სახელმწიფოს როგორც სახელმწიფო მართვანის კი არ მომწონს ზოგადად როგორც ჩვენი ერთიანი ორგანიზაცია და ერისა და აქ არის ის, რომ ჩვენ დავიწყოთ ნელ-ნელა, დავდგეთ ზეპარტიულად, ესე თქვათ, ამ ყველაფრის ზემოთ დავდგეთ და დავიწყოთ ის, რომ მოძიება ადამიანებს, რომელთაც აქვთ რაღაც პოტენციალი, აქვთ რაღაც ნიჭი, უნარი, აზრები და ამ ადამიანებთან დიალოგს ვიწყებთ, ესე თქვა, და ამ დიალოგში ვითრევთ ნელ-ნელა ყველანაირი ჩხუბების და გაწევ-გამოწევების პარტიულობის გარეშე და ყველაფერს, რომ აქ ჩვენთვის რა არის უკეთესი, ან მაგალითად რა სირთულები გველოდება, ან მაგალითად ამ სირთულებიდან როგორ გამოძრეთ და უშუალოდ, ან და შემდეგი ნაბიჯები როგორ გავცვალოთ, რომ დღეს ამას არავინ არ აღიარეს. ხო, ანუ აი რაღაცა ვარაუდობ, რომ გონიერი ადამიანები, ასე ვთქვათ, გახსნილი ადამიანები ვინც არიან, მათ უნდა იყონ პასუხისმგებლობა უფრო მეტი, ვიდრე პასუხისმგებლობის გარდა ჯერ ერთი ის უნდა მიხვდნენ, რომ მათში არის რაღაც მნიშვნელოვანი. იმიტომ ამ ადამიანებს აქვთ მის მომენტი, ნიჰილიზმი აქვთ გაქანებული. ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ ამ ქვეყანას არაფერი არ უნდა მსგავსი, არ არიან საჭირო და პირდაპირ შეძახილებიც არის, ხო, წადით ამ ქვეყნიდან, არ გჭირდებით. და უნდა მიხვდნენ, რომ ზოგიერთ მათგანს და უმეტესობა მათგანს აქ ვალდებულება აქვს, თუ აქ დაიხარჯონ და ამ ერისთვის შექმნან მომვალი. და აქედან რაღაც შეძახილები წადით აღენან და იგი რაზგინათ ის წადით, რაზგინათ ის აკეთეთ, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ გადავრჩეთ. აქ არის პირდაპირ ის, რომ ეს ხალხი მოკრიბოთ, მოვიფეროთ, დავამშვიდოთ, რაღაც ორიენტირები მივცეთ, პოტენციალი ვანახოთ, რის რისი პოტენციალი აქვს და ნელ-ნელა ამ ხალხიდან, ამ ხალხს მოუხსნათ კომპლექსი იმისი, რომ ეს ხალხი არის, ესე თქვა, რაღაც პრობლემები. რაღაცნაირად ავაყვავოს. ხო, ვიტყვი, რომ ვინც არ მოდის და ვეუბნები, რომ შენ გაქვს პოტენციალი ამის. ოჰ, კაცო, მე ვინა ვარ, მე შეგვან ილია ჭავჭავაძე არ გამოვა, შენგან ის არ გამოვა, ეს არ გამოვა. ანუ ხდება ის, რომ ჩვენ ვართ წაგებული ერის შვილი ვართ, ომები წვაქვს წაგებული. ამ წაგებულმა ომებმა დამღადა გვაჩნიეს და ხდება ის, რომ ჩვენ ადამიანებს, კაცებს, გალებს, ანუ ის მომენტი აქვს, რომ ვინ ვარ მე? წამებულის იმაში ვარ, მენტალიტეტში. ხო, ვინ ვარ მე და ეს მე არაფერი არ ვარ და რაღაც და ამიტომ ის პოტენციალი, რომელიც ამასე დევს, ამ პოტენციალის გამოფრქვევა არ ხდება. ანუ ჯანსაღი ამბიცია არ ხდება, რომ მე ვარ, ჩემში პოტენციალია, ჩემში ლექსი მოდის, გამოგონება მოდის და ამაზე უნდა ვიმუშაო და უნდა ამას ზოგჯერ ვაჟანჟღარებ ხოლმე, რომ ხალხო, არაფრით განსხვავდება არც ილია ჭავჭავაძისგან, არც ვაჟასგან, არც ნიკოლაძეებისგან, არც ესე ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ თავისი მრწოდვებით, თავისი სირთულეებით, თავისი შეცდომებით, მაგრამ მათში ჰქონდათ ის, მათ ჰქონდათ ის, რომ ჰქონდათ ამბიცია ჯანსაღი, რომ მათ შეუძლიათ რაღაც შეცვლა მნიშვნელოვან საქმესაკეთებს. და მეორე ის, რომ ჰქონდათ დისციპლინა, იმიტომ რომ ის მაშინდელი პრუსიული სკოლა, რომელიც ასწავლიდა, ხო, ეგ მნიშვნელოვანი ფაქტორია. მაშინ აკეთებდა იმას, რომ სისტემატიზაციას ადამიანებს აჩვევდა მუშაობას წიგნზე, წერას აჩვევდა, ამ ყველაფრის გამოთქმას და ამიტომ მთელი ელიტა წამოვიდა, რომელმაც გამოაღვიძა ქართველი ერი. და ეხლაც ჩვენ გვაქვს ეს და ამ დროს ჩვენ რაშვებით? ჩვენ ამშვებით იმას, რომ ამას არ უყურებთ, ვინ ვარ მე, რა შემიძლია, წამოდავლე, ლუჩა ვარ, წავი, მოწერე, დისციპლინა არ აქვს, გავითიშები და ანუ ვინ ვარ, არავინ არ ვარ. ესეთი მომენტი აქვს რა და ეს არის განადგურება. და ხვალ და ზეკ რას მოგვიტანს ეს? ეს აი რა აზრი აქვს მაგალითად, აი ვარ იმაში დესტრუქციულ პროგრამებში, ასე თქვა და უყურებ, რომ ნუ აი აზრი არა აქვს. აი რა, აი რატო უნდა ვიჩალიჩო? ხო, იმიტომ ხო, იმიტომ რომ აქ არის ზუსტად ის, რომ ჩვენ ადამიანებს აქვს სულიერი სიმშილი. აი სულიერი სიმშილის გარდა გვაქვს ის, რომ წაგებული ომები გვაქვს, რომ ჩვენ დაჩაგრულების პოზიციაში ვართ, გაღატაკებულების პოზიციაში ვართ და ამ ყველაფრის გამო ხო ბრძოლის უნარიანობა ჩვენ გვივარდება, ხელები გვაქვს ჩამოშვებული. ბევრჯერ მოგვატყუეს პოლიტიკოსებმა, ბევრჯერ რაღაცა ეს თქვა მოწყობის როლში აღმოჩნდით, სულიერის როლში აღმოჩნდით. იმიტომ რომ ვისაც ვირჩევდით ისინი მე
იმაშვებოდნენ ის თავის გზას უბერავს და აჩვენთან დიალოგში ხალხი აღარ შემოდის. პოლიტიკოსები ადამიანებთან დიალოგში არ შედიან. ჩვენგან არ იღებენ იმ პოტენციალს რომელიც დევს და ყოველ ჯერზე პოლიტიკური პარტია არის ის რომ რომელიც შემოდის იწყებს იმას რომ უბრალოდ მოვიდეს მართლობაში. აი დღეს ფიქრობდი ზუსტად მაგაზე რა ადამიანის ორგანიზმშიც ახლა ფაქტობრივად არის ხო ცენტრალური ნერვული სისტემა და პერიფერიული ნერვული სისტემა. და მთელი მუღამი იმის რომ ორგანიზმის სწორად ფუნქციონირებს არის ის რომ კომუნიკაცია იყოს სწორი ცენტრალურ ნერვულ სისტემასა და დანარჩენ ორგანოებს შორის, რომ ეს ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა მიდიოდეს და დღეს რომ ფიქრობდი, საერთოდ მოშლილი არ ქვეყანაში შიგნით რა ეგ ამბავი რა, აი მაგალითად ცენტრალური მთავრობა რაღაც გადაწყვეტილებას იღებს, აი ვიღაც ტიპი სოფელში რო ცხოვრობს, იქამდე საერთოდ ვერ აღწევს ეს. შესაბამისად ვერც იქიდან ვერ აღწევს, მე უკან ხმა და აი რაღაც ძალიან გახლეჩა აქ არის სიტუაცია როგორი რომ აქ არ არის ერთ პრობლემა პარტიაში პრობლემა ინტუმენტეს ქვეყანაში რაღაც 130 და 150 და 200 პარტიაზე მეტი აქ ქვეყანაში ხო ინტუმენტეს ქვეყანაში რაღაც 3 მილიონიანი ქვეყანა ვარ და ამდენი პარტია და ამდენი პარლამენტარია აქ არის რომელიმე ერთეულში არ არის აქ არის ზოგადად სისტემური პრობლემა გვაქვს რა არის ამ ხრივ იმიტომ რომ პრაქტიკულად არ ვიმართებით და აი რა ზანეთ ამაზე გვაქვს მუშაობა ისეთი რომ ხდება ისეთი რამე რომ თავრობა გამოდის ყოველთვის მოწყვეტილი და იმის და იგიდან იმის ეს თქვაც თუ მას რა მენტალობა აქვს ანაცოდნა აქ ისე მართავს მერე და ასე დიდი სტანდარტი არც არის ასე შევდავთ როგორც არის აი ეს ინტერაქცია ქვემოდან ზემოდან ზემოდან ქვემოთ არ ხდება ქვეყანაში თუნდაც ინმეს რამე აზრი როა თუ აქ დაუშვათ ამ აზრის მიმოცვლა არ ხდება და თუ რამის გაკეთება გინდა და გაკანა აზრი ან შემოყავს ვიღაც ინვესტორი ან რაღაცა ხდება მოკლედ ასიახლეს შემოტანა გინდა გადაწყვეტილების მიმიღება თან შენ ვერ მიდიხარ. ხო. ანუ კაცი შვილი არ არის. ანუ რომ მიხვიდე არ მოგისმენს. ვერ მოხლობის არ არის გადაწყვეტილების მიღები. და ახლა წინა თავდაცვის რეჟიმში იდგანან თითქოს რა, მე ეგრე უყურებ რომ აი ყველანაირი სიახლისგან რაღაც თავს იცავენ, რომ არა. კიდა, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვართ კავკასიაში. კავკასიაში ვართ ძალიან დაძაბულ სიტუაციაში, ზოგადად ისტორიულად. საკვანძო ადგილია. მთელი სახვაჭრო გზები, მთელი დაძაბულობა პოლიტიკურ და ეს ჩვენ გარშემო ყოველთვის ხდებოდა და ეხლაც მსგავს რეჟიმში ვართ შესული. ეხლა ჩვენ უნდა გავხდეთ მეტად მობილურები, არა მარტო დაუშვათ ჩვენი ტექნიკური საშუალებებით, არამედ თუნდაც ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა. აი 0-დან ზემოთ უნდა მიდიოდეს ინფორმაცია რაღაცა, ესეთი აზრი არსებობს, ესეთი პოტენციალი არის, უნდა ადიოდეს, მუშავდებოდეს და რაღაც პერიოდში ძალიან მოკლეში უნდა ბრუნდებოდეს. მაშინ ეს ორგანიზმი ხდება ცოცხალი. ანუ იმიტომაც არის რა ზანეთ, რომ ნერვული სისტემა იმისთვის არის, რომ შენ არ დაიწყა ხელი, ინტუიცია აწიო და უშვათ, ან შენ შეგერჭო არ დაიზიანო. და როცა ეს გათიშულია ეს ყველაფერი, ეს ბიომასად იქცევი შენ, რომელიც სრულად უმართავია. სიცოცხლის პროცესი აღარა გაქვს. და დაირქვი რომ თავია ჩემი პარლამენტიან, და დაირქვი რომ თავი ისა ჩემი ისა ხელი ისა ჯარია და არა, ეს თუ ვერ იმართება და თუ არ არის ხარტი, მაშინ შენ ვერაფერს აკეთებ და დღეს ვარ ეს სიტუაციაში, რაც ეს ის ხარტია და გარკული და აი კიდე რაც ფიქრობდი, იცი, რაღაც სახელმწიფო მოწყობის მოდელზე ფიქრობდი, დაახლოებით ეგეთი აზრი მომივიდა, რომ აი სახელმწიფო მოხელე, ასე ვთქვა, სახელმწიფო მმართველი, აი რაღაცა შევადაროთ მიწად მოქმედს, ვისაც აქვს თავისი ბაღი ან ბოსტანი რა. და მმართველის მთელი მუღამი ის უნდა იყოს იდეალური მმართველის ჩემი აზრით, რომ აბსოლუტურად ყველა მცენარე, ცოცხალი ორგანიზმი, რაც კი მის ბაღში არის, ბოსტანში, შეისწავლოს და ხელი შეუწყოს, რომ ისინი თავისთავად აყვავდნენ რა. რომელი სახეობა რომელ სახეობასთან მეგობრობს, რომელი სარეველაა, სად უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს და აი დღეს ცოტა რა აი ფაშისტურ რეჟიმში ვართ რა, თითქოს ის ხდება რა, რაღაცა ერთი სახეობის ყურძენი მჭირდება, შევწამლოთ ის სარეველები არ მჭირდება, მოვაშოროთ და რაღაცა აი ეგეთი მართლობა მიდის რა, რაღაც ეს სიმბიოზური ის არის რა, ნაერა თქო საქმე რაშია, რომ ჩვენ სახელმწიფო მართლმადიდებლობა გამოზარდო, ანუ მას უნდა ქონდეს სისხარტე, აი მაგალითისთვის გეტყვით, ეს ცოდნა უნდა ქონდეს კიდე, აი ხალხის შესახებ ცოდნა არა აქვს, უნდა იყოს სახელმწიფო მართლმადიდებლობა მოაზროვნე ტიპი, რომელიც ყოველ წამს შეცვლს მდგომარეობას, ადაპტირებას უკეთებს და უშას ძიცვლებას რაღაცა უკეთებს, მართვას უკეთებს. ამას ჭირდება ადამიანი, რომელიც ამის პოტენციალი, ამ ადამიანს
რომელსაც ამის პოტენციალი აქვს და პლუს გაზრდილია ისე, რომელიც ამ ცვლილებებს მოერგება და ამ მასშტაბს მუშაობის ასაიტანს და როდესაც ჩვენ უბრალოდ ნიშნავთ ჩვეულებრივ ჩინოვნიკებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, კლერკებს, იმას არ აქვს ეს მასშტაბი, იმას ხვანაერად არ შეუძლია მართვა. იმას უჭირს, ვინ უფიქრობთ იმას, რომ ვინ ჩვენ გმართავდა ყველას უხინდა. თვითონ იმათაც უჭირთ, რომ ის მასშტაბი არ აქვს მართვის. ეს ხარი ხალხი შემთხვევით ხალხი რომ ის მე რას ვაკვირდებოდი კიდე იცი აი წარმოიდგინეთ განათლების სისტემა არის როგორი რა სკოლაში მიხვედი სკოლიდან გამოხდი უნივერსიტეტში უნივერსიტეტიდან რაღაც სტაჟირებაზე გაივლი ან სასამართლოში ან სადღაც და მე თანამდებობაზე იჩიტები არუ და ადრე ხო რაღაც აი ცხოვრებას არ სწავლობ რა გადაწყვეტილების მიღებას არ სწავლობ დამოუკიდებლად არსებობის რაღაცას არ სწავლობ აი ადრე მაგალითად ხა წინა ის მეებში ცივილიზაციებში კი არა იყო ეგეთი ინიციაცია ზრდიდნენ რა აი ტყეში გააგდებდნენ ადამიანს და მიდი აბა ხა იცხოვრე და ხა აი არ ხდება ეს პროცესი რა. ეს არ არის საჭირო, რომ საჭირო საქმე მასში რომ გმართავენ კლერკები, ჩვეულები კლერკები, რომელსაც არ აქვს დიდი ბარღება და ამ დროს რომ ეს კლერკი რომ დაინახავს ეს ადამიანს, რომელიც ასაც პოტენციალი აქვს და იზრდება, ეს მისთვის საშიშროებაა. ეს მისი ყოფისთვის, იმ ერთუჯრედიანი ყოფისთვის არის საშიშროება და ამიტომ ეს ებძვის მას, აცლის მას ეკონომიკურ სახსრებს, საშუალებებს, თანამდებობრივ რაღაც ზრდის საშუალებას და შემდეგ და ის ებძვის, იმიტომ ეს ანდო თავს იცავს. სხვა გზა ამას გასახანი არ აქვს. ეს არის ადამიანი, რომელიც აი ძალიან ვიწრო ჩარჩოს ისიზის და ამიტომ ეს ვერ მისცემს იმას გაქანების საშუალებას. იმიტომ როცა ეს შემოდის, მაშინ გამოდის, რომ ესეთი ადამიანები იწყებს დაფასებას და მერე სისტემაც ესეთი ადამიანებით, ფიგურებით ან მოაზროვნე ხალხითიან დაკომპლექტებული და ეს კლერკი წავა და ისევ დაუშვეთ კარისკაცის როლში ჩადგება. თავის ადგილს იპოვის და ამ დროს ეს მინისტრია, არ რაღაც თანამდებობის პირია, არ რაღაცა ქვეყნის მართველია და როგორ მე შემთხვევით მოვხდი რაღაცამ გამიმართლა, ან რაღაცამ გამიმართლა სხვა ძალებმა და უშუალოდ სხვა ქვეყნების ძალებმა ან ფულმა ან რაღაცა მოვხდი და ამ დროს მოდის რაღაც ილია ჭავჭავაძე მოდის ამ დროს და როგორ დაუთმო მე ამას ადგილი და მე პირველი მე ვეც რთყვიას მაგას აკეთებს ამიგე და აქ არ ჩვენი პრობლემა ის რომ აქ არ არის ეს რომ აქ მოხდეს რაღაც ერთი ადამიანის შეცვლა ან ორი ადამიანის შეცვლა თვითონ ჩვენი აზრი უნდა გაიზარდოს ადამიანებმა დავიწყოთ მოთხოვნილება აი იმიტომ ვთქვი რომ ეს აზროვნების სივრცე შექმნა რატო რომ ჩვენ თუნდაც პოლიტიკური კი არ დავარქვათ ამას მაგრამ ზოგადად ჩვენი გემოვნება გაიზარდოს ჩვენი მოთხოვნილება გაიზარდოს ზნეობისკენ და კარგისკენ რაღაც სწორებზე რომელიც მეરે უკვე თუნდაც ჩვენ ვინც გმართავს ის ძალები ან ვინც არიან რაც არიან ხო ვიცრებენ რაღაცა ისინი ხედავენ რომ ჩვენ აი ამას ვერ შევთავაზებთ იმ დაბალი განვითარების ადამიანს ის ვერ მართავს და ადამიანს რომელსაც სულიერება აქვს რომელსაც რაღაც პოტენციალი აქვს რომელსაც იმას შესაბამის მართველი ჭირდება და ამ დროს ის რომელიც ვერ ხედავს იმის მასშტაბს რომელიც ჩვეულებრივი ტიპია რომელიც ინიციატივას არ იღებს არასდროს მთელი მთავრობა ესე ყავს დაკომპლექტებული ხალხი რომელიც არ იღებს იმ ინიციატივას ხალხი რომელსაც ოღონდ მე შევინარჩუნო ადგილი ჩემი და ფული და შემოსავალი არასდროს არ აიღებს ინიციატივას და ელოდებიან სულ ბიზნეს აივანიშვილს რომ ის როდის აიღებს და ისეც აი გაჭედილ სიტუაციაში ვართ ხო, ეთანხმები აბსოლუტურად. ამიტომ ჩვენი პრობლემაც არის და ჩვენი იცი რა, ჩვენი მოთხოვნილების პრობლემაც არის. მე სადმე მგონია, რომ ერთი პრობლემა არის, რაღაც მიწევდა სამსახურეობრივად პოლიტიკურ თემებში ყურება, პოლიტიკოსების ყურება და რაღაცა პერიოდი ძალიან აგრესიულად ვიყავი განწყობილი სიმართლე რომ გითხრა ამ ადამიანებს უყურებ და აა ეს ბრიყვები როგორ გმართავენ და რაღაც ნეგატიური ემოციები მქონდა რა და რაღაცა პერიოდში მე ცოტა დრო და დრო რო გავიზარდე, გამიჩნდა კითხვები რომ ნუ რატო არიან ესეთები, როგორ არიან ესეთები და რეალურად იმ ადამიანების მიღმა დავინახე ძალიან ღრმა ფსიქოლოგიური ტრავმები და პრობლემები. და რეალურად ეხა ეგ ადამიანები არ არიან თავისუფლები, მათში მოქმედებს აი ეს ტრავმები და ეს სტრესები, რაც თავისი ცხოვრების მანძილზე გვთ გავლილი რა. ეს ზოგადად ადამიანური მომენტია და ეს პრობლემა არის. უბრალოდ აქ არის ის მომენტი, რომ განსაზღვრავს, რომ არ შეიძლება სახელმწიფოს მართავდეს არასახელმწიფოდ მოაზროვნე ადამიანი, ან ურწმუნო ადამიანი. ეს ყველაფერი ერთად არის და მე გავიხსენებ ერთ რაღაცას, რაც ჩვენ გვაფთხობს და რა ის გამოცხირსები ვარ ზოგიერ ამ სიტუაციის. გავიხსენებ ერთ პიროვნებას, ესა გიამაისაშვილი, ფანტასტიკური ადამიანი, ეკონომისტი და მისი
შეცდომა რა იყო, ბჭყალებში შეცდომა, იმიტომ ის ცდილობდა რაღაცა გააკეთებინა. კი ამბობდა ეს რაღაცას, რომ ქართველებმა მოგვიწევს ბევრი შრომა, მუშაობა, ეს და ამ დროს მოხდა ისე, რომ ამ ქართველებს ჩვენ არ გვინდა ეს შრომა, ამ საზოგადოებას დღევანდელს არ გვინდა თურმე შრომა. ჩვენ გვინდა გამზადებული და როცა ვინმე იწყებს საუბარს იმაზე, რომ ჩვენ მოგვიწევს ბევრი შრომა, ჩვენ თვითონვე არ გვინდა და ჩვენ თვითონვე გავურბივართ ამ სიტუაციიდან. და ამიტომ ზოგიერთ ჩვენ თავშინა ჩავიხედოთ, გვინდა ეს შრომა, არ გვინ თუ არ გინდა ეს შრომა და თუ არ მიხვდები რომ დამოუკიდებელი ხარ და თუ არ გინდა რაღაც გადაწყვეტილების მიღება და ტვინის განძრება და საუკეთესო არჩევა, მაშინ შენ ღირსი ხარ ამ ყველაფრისაც დღეს ხდება. ამიტომ იქნებ ჩვენშიც არის რაღაც პრობლემა რა. ხო, აუცილებლად არის კი. ამიტომ არის სიტუაცია ესე და მივხვდეთ რომ ჩვენ ვართ ერი დამოუკიდებელი, რომ ჩვენ აქ ვიხარშებით და თუნდაც არჩევანის დროს კი გადამთიელი კი არ უნდა მოვიყვანოთ ასარჩევნის სამართველოთ ვიღაცათ, რომელიც კი ქართველი შეიძლება გვარი ქონდეს, რაღაც ქონდეს, რაღაც ქონდეს, მაგრამ საქმე იმაშია რომ მას აღზდა, მენტალობა, გამოცდილება არა აქვს ქართველი და არ იცნობს ამ საზოგადოებას. არამედ აქ მოხარშული ადამიანი, რომელიც ყველა იცის და ყველაფერი იცის. აი რატო გიღიმის ქართველი და უშუალოდ? აი რატო გეუნება გაქებს და ამ დროს ზურგს უკან გლამზღავს და რაღაცა, ხო? ეს ქვენ დინებებიც უნდა იცოდეს. უნდა გამოცდილება უნდა ქონდეს, აქ მეგობარი უნდა ყავდეს, აქ მოხარშული უნდა იყოს, აქ ჯარში ნამყოფი უნდა იყოს, აქ რაღაცა ნაჩხუბი უნდა ქონდეს, ეზოში ვიღასასთან ნაცემი უნდა იყოს, ცხოვრები უნდა რაღაცა უნდა, ანუ უნდა იცოდეს თუ რა პროცესებია, რა მენტალობა აქ ემეთნოს, რომ მერე დაიწყოს მუშაობა. თორე შენ აქ ჩამოყავს ვიღაცა, რომელიც მას არიცის და იყურება ბედნიერი სახით და ევროპელი პენსიონერია, მაპატიოს კალამოსალმა, ესეა, ხო? ანუ ჩამოდის და ეს გაწყინებული სახით იყურება, აქ სხვა საზოგადოება. აქ უნდა მოიხარშო და თანაც როგორ მოიხარშო, რომ ფული არ ქონდეს, ის უნდა მოიხარშო. და ფული როცა გაგშენა, ან სხვანაირად გიგივიო. აქ უნდა იცოდე რა ხდება. ამ ხალხს რა უჭირს, რა უნდა უნდა იცოდე. მე კი დანარჩენი რა. აი ყველა ამბობს რომ იციო და არის არიციან. საიდან იცი ადამიანი, რომელიც დაუშვათ, როგორ გითხრათ, ერთ რაღაცაზე ვნატრობ რომ დაუშვათ მართავდეს, დაუშვათ ისეთი მართველი დაუშვათ, რომელმაც იცი ჩვენი ფსიქოტიპი და უყვარს ეს. იმის და მეუხედავად, მე ვიქნები პროფესორი თუ მე ვიქნები მორფინისტი თუ მე ვიქნები ბანდიტი თუ ყაჩაღი, თუ რამე კარგი მაგ გამოიყენოს ეს ჩემში. აი მაგას ვეღვიძი, როცა რაღაც სოფლის მეურნეობის ასე ვთქვათ ბახს შევადარე რა ქვეყანა, რომ ყველა კულტურის მახასიათებელი იცოდე, თითოეული მცენარე იცოდე და იმის მიხედვით ეს არის მთელი ორგანიზმი. ორგანიზმი მარტო არ არის დაუშვათ, ეგეთი მარტო არის თვალი და მათ შორის პარაზიტები ცხოვრობენ. მათ შორის რა ვიცი 200-ზე მეტი ბაქტერია მარტო პირში ცხოვრობს, ხო? გასაგებია, მაგრამ ამ ყველა ბაქტერიას აქვს თავის ფუნქციონალი და თავის სასარგებლო ფუნქციონალი. და ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ერი როგორ ბოლო 20 წლის განმავლობაში, იმიტომ მიშასტარობასაც გადავწყვეტ, იმიტომ არ შეიძლება სტერილურად გავიზარდოთ. არ შეიძლება დავლიოთ რაღაც იმდენი ანტიბიოტიკი რომ მოკლათ ყველაფერი ფლორა და სიმაგრე. ხო, აი მაგას ჰერბიციდებს რო იყენებენ. სიჯანსაღი იმ ხრი უნდა იყოს, რომ ყველაფერი უნდა იყოს თავ-თავის ადგილზე და ყველაფერს უნდა ქონდეს თავის ფუნქცია. და დღეს გამოდის ის, რომ ჩვენ გავართ ძალიან არადაპტირებული. ღმერთთან აიფაროს, როცა შენ რაღაცა უკვე ანუ ძალიან სტერილურ გარემოში როცა ხარ გაზდილი, შენ რთულ გარემოში მე ვერ ადაპტირდები, ვერ გადარჩები. ამიტომ ზომიერება უნდა იყოს, აზრი უნდა იყოს ყველაფერს ჩადებული. უნდა იყოს ის, რომ როგორ გადარჩეთ, როგორ გავზარდოთ რაღაც, კულტივაცია გამოვახდინოთ, თუნდაც მცენარის როგორც ამბობთ და ასე შემდეგ და ასე და. გამოდის ის, რომ ერი არის არა მარტო ვარდისფერი სათვალეები, არა მარტო თეთრი და ვარდისფერი და кайფერები, არამედ ერი არის უარყოფი, უარყოფს ხმა და სხვა ფერია. ერი არის სხვადასხვა პოტენციალი, მაგრამ ამ პოტენციალის გამოყენებას თუ შეძლებთ ჩვენ, ჯერ მიმღებლობა ხო არ არის საჭირო, რომ ეგ მივიღოთ ჩვენში ეგ ნეგატიური მხარე, რაღაც ვერ ხედავთ. უნდა მივხვდეთ იმას, რომ ყველანაირი პოტენციალი უნდა გამოვიყენოთ ჩვენი თვით გადარჩენის ტკნევის, იმიტომ რომ მაგალითად როცა მიდიხარ და ხულიგნები ხვდებიან და შენ ამ დროს ვიოლინოზე, ნუ შეიძლება ის რა ქვია, ეს ტიპი ხარ რომ ეს ახლა რა ქვია, ბეთჰოვენას ტიპი ღიმილის ბიჭებიდან, თავისთავად იქ ვერ გადარჩები იმ გარემოში, ხო? ცოტა ძლიერი უნდა იყო და ამიტომ თუნდაც ავიღოთ ომი და არ შეიძლება შენ გააკეთო ისე რომ თუნდაც მშვიდობიან სამყაროში ვეტერანები არ დააფასო დაუშვათ, ან მებძოლი სულის ტიპები არ დააფასო და მოსპო ყველაფერი და გადააშენო და მერე როცა კონფლიქტი გაქვს ვიღაცასთან, უფრო აღმოჩნდება რომ შენ ისეთი მართველი და მებძოლი ტიპი აღარ აკავს.
ტიპი, რომელიც დაუშვათ როგორ გითხრათ, თუნდაც აფხაზეთის დროს, ხო, როცა სირთულე იყო და როცა ერთი წელი ჩვენ ჯარი პრაქტიკულად შეერი იყო, პრაქტიკულად უიარაღო იყო, კმილებით იცავდნენ, თავის სულით იცავდნენ, ეს ბიჭები წელი გაჩერდნენ, იბრძოდნენ რა. და თუ რო არ ეღალატა მისთვის სახელმწიფოს, შეიძლება სულ სხვანაირად წასულიყო შედეგი. და გაბისკირიას შემთხვევაში რო გავიხსენოთ, ხო, რომ მუხლებზეო და არასდროს და ეს შემართებაა და ეხლა ჩვენ სხვაგანა ვართ საერთოდ რა. ეს მებრძოლისული გვაკლია და თან რა გვაკლიენ, რომ ჩვენ თვითონ ჩავკალით. ის ვეტერანი არ დააფასეთ. უშარტავს ვებრძვით ამ ბრძოლისულით. მე როცა რაღაც მიმართება, უი რატო ვერ რატო არ მიცავ, არავინ დაგიცავს. შენ თუ მოისპე, შენი ყველაფერი ორგანოები თუ მოისპე, შენ მე დაცვის უნარი აღარ აქვს. შენ თუ გამოიცალე საფუძველი, რაზეც შენ გეხარ და ამიტომ ეს არის ყველაფერი და მოვწავედით ციდან, მოვედით რეალობამდე, მაგრამ ეს ამისთვის არის, რომ ჩვენ პრაქტიკულად ვისწავლოთ სამყაროდან, ვისწავლოთ თვითგადარჩენა. ზემოთ ის ქვემოთ. ხო, იმიტომ რომ მაგის გარდა აი თუნდაც დღევანდელი მაგალითი რო ავიღოთ, ხო, ვირუსის მოხდა ისე, რომ ეს გავაქტიურდი მე ესე ვთქვათ თებერვლის ბოლოს, დავიწყე რაღაცების ჩაწერა და მათ შორის ვირუსის ნუ გეშინიან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ისე არის გამოყენებული მსოფლიოში და ჩვენთან ეს ვირუსი, თვითონ სხვა არაფერი არ მოხდა რა ჩვენზე და ეს შიშით გმართავენ და მოხდა ისე, რომ ამ შიშმა გვანახა ის, რომ ღმერთმა დაიფაროს ბიზნესთან კონფლიქტი კონდეს ან სამეზობლოში ან სადღაც და იმან გამოიყენოს რამე, ან ბაქტერიული იარაღი, ან ქიმიური იარაღი, ესე ჩავიმალებით და ესე ბრძოლის უნარიანობა აღარ გვექნება. ამან ყველაფერმა ჩამოყვა და ეს ჩვენ ნიღაბი რომ ვითომ ისა ვართ, რა ქვია, ხაბი ვართ კავკასიის, იმისი, აზიის, იმისი და არავინ არა ვართ. არავინ არ ჩვენ არ გვაჩერდა. ვაშკაცობა არა გვაქვს, არა გვაქვს სიძლიერე არა გვაქვს და თუ გაახვალ მასკის გარეშე თუ გაახვალ ხოლმე ამ ნიღაბის გარეშე თუ გაახვალ ხოლმე სადმე სივცეში და კაცები ზოგჯერ ისე აი კაცის ყოლელი სახით გიყურებენ, რომ როგორ მე მათ გონიათ რომ რაღაც აავადებს საზოგადოებას, შიში აქვთ. აჰა, ოჯახებია სადაც მოხუცებს დაუშვათ საჭმელებს გარებთან უნდებდნენ, შიში ჰქონდათ და შიში აქვთ და შიში ცხოვრება შეიძლება. და ამიტომ შიში ცხოვრებაც ეს უნდა იყოს შეფასებული, შიშის ზღვა. აი შიში თუ სიფრთხილე? სიფრთხილე არ არის. ეს არ არის სიფრთხილე, ეს არის ნევროზი. ვინც მოდის ყველა ეს ადამიანი უმეტესობასო, რომ ამოწვევ, ან თუმე გადატანილი აქვს ეს. წელიწად ნახევრის წინ, წელიწად 8 თვის წინ, 2 წლის წინ აქვს ეს ვირუსი გადატანილი. და საკმე იმაშია, რომ უმეტესობა ვინც მოდის აი შეშინებული ამ ნიღბებით ხელთათმანებით რაღაცა, მათი აგზნება ტვინის არის აი ზღვარს გადასული. თელ იმუნიტეტს იკეტავენ, ინადგურებენ და რატომ ამობ რა? ეს ყველაფერი მოდის მაინც სახელმწიფოდან, სახელმწიფოს მართვიდან. შენ უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ შეაფასო საშიშროება, რომ ზუსტად შეაფასო და შეწონადობა გააკეთო, რომ რა არის რეალური საშიშროება და მოხდა ის, რომ ჩვენ სურდოზე გავაკეთეთ მთელი აქცენტი და დანარჩენი სექტორები დავინგრიეთ ყველაფერი. და ჩატჯერ კიდე არა გვაქვს შეფასებული რა სირთულეს წინა. და ეხა მომავალში რა გველოდება, როგორ ფიქრობ, ეს ვირუსი მოიმობრუნდება რამე ახალი კატაკლიზმები ან რამე ეგეთი? ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის, რომ ამერს არ აყავს მართველობა, არ აქვს მართ, არ ისე მიდის ინერცია ჯერჯერობით და ხდება ესეთი მომენტი, რომ ადამიანების ეს ემოცია და ეს გონება და რაღაც არ არის მართული და ხდება ის, რომ დათესეს შიში. და შიში ასაკეთებს ნახეთ თუ რომ ჯერტი ძალიან კარგად იყო გათვლილი ამ ვირუსების გააქტიურების პერიოდი, როცა ადამიანებს ყველაზე ნაკლები აქვს დაუშვათ იმუნიტეტი აქვს შელახული შედარებით, ვერ იღებს D ვიტამინს, ვერ იღებს ვიტამინებს ზოგადად და ხდება ის, რომ დასუსტებულია. ესაა ზამთრის პერიოდი, ეს არის გაზაფხულის დასაწყისის ყველაზე ეს თქვათ მოწყვლადი პერიოდია დამატყობებისთვის ადამიანისთვის. და ხდება ის რაღაცა, რომ დანერგეს შიში. არა მარტო სოფლიოში, იმას ჯანდაბას სოფლიოს, მაგრამ შენ როცა მართავ ამ საზოგადოებას, ხუნა მიხვდე რა პროცესებია შენ გარშემო და რა არის შენი თვითგადარჩენის მომენტი და ამას როცა ვერაფასებ და საშუალებებს როცა ვერ იყებ და ვერ შევაფასებ და მხოლოდ შიშზე ამყარებ სიტუაციას, ხდება ისეთი მომენტი, რომ ადამიანებს უშდება შიშის მომენტი. ხვალდა ზეგვეს ცხელი პერიოდი რომ გადაივლის, ხო? და ამ ცხელ პერიოდში პრობლემაა, როცა შენთან ძოლები და ყველა დადის ამ პირბადეებში და ჟანგბადს ვერ იღებენ და შენ კანტიკ უნდა შეიძლება დაიწყოს გულის წასულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჟანგბადის ნაკლეობა და ასე შემდეგ დაიწყოთ. მოვიდა შემოდგომა, მოვიდა ზამთარი, დაიწყო ისე ვირუსული პერიოდი, ხო? და შენ როგორც საზოგადოებას, როგორც სახელმწიფოს აღარ აქვს დიფერენციაციის საშუალება, რომ რეალურად ეს არის ვირუსი თუ არა. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რაღაც სიცხე ექნება,
ნებისმიერ ადამიანს შენ უკვე პანიკაში აგდებ და სპობ. და აი მიზეზი თან იმ გათვლით ამ ყველაფერს. აი ეხა მოდი რაღაცა პრაქტიკული რჩევა მივცეთ ჩვენმა ყურებელს და ამით რაღაც შევაჯამოთ, დავასრულოთ. ნუ რა შეგეშინდებათ, დამშვიდით, დაწყლამდით, ცოტა გამოფხიზლით, ნუ აყვევით ამ ისტერიას, რომ აი ყველაფერი ცუდად არის და ვირუსია ეს, ჯანდაბა ეს ესა, იცოდეთ რომ ამით თქვენ იმართებით. ამით იმართება თქვენი საზოგადოებრივი აზრი. ამით იმართებით არჩევნების დროს და ნელ-ნელა გამოფხიზდით, დაფიქრდით. გადახედეთ ისტორიას, ესაუბრეთ თქვენ უფროსთაობას, გონება გამოიღვიძეთ, გამოაღვიძეთ და დაიწყეთ თქვენთვის საუკეთესოს არჩევა, საუკეთესო რაღაც გზნობების გაღვივება, პოტენციალის გაღვივება. თუ ვიმე რაღაც აირიეთ ამ პერიოდში და აღიგზენით, მობძანდით, აღიხსნით ყველაფერს, შეგამოწვით, გარკვეული მეთოდიკა გვაქვს. დაგამშვიდებ, დაგაწყნარეთ, შეგახედეთ რეალობას, მაგრამ უნდა მიხვდეთ იმას, რომ ყველაფერი არის თქვენ ხელში. თქვენ თუ გეკნებათ ის მომენტი, რომ მოგინდებათ უკეთესობა, თქვენ უკეთეს ადამიანებზე გააკეთეთ ყოველთვის აქცენტს. და თუ მოგინდებათ ის, რომ ამას ფული აქვს და გარანტირებული ვიქნები, ხელფას მომიღებ, ეს თუ მოვა, მე წამიყვან სამსახურში, მაშინ არაფერი არ გეშველებათ. უნდა იფიქროთ ცოტა გლობალურად. უნდა იფიქროთ საშვილი შვილოთ. უნდა იფიქროთ ისე, რომ ეძებოთ პასუხისგებლობიანი ადამიანები, სახელმწიფო თვითშეგნების მქონე ადამიანები. ადამიანები, რომელსაც უბრალოდ ფული აქვს, ან უბრალოდ ვიღაცამ დანიშნა და კლერკია და ცხოვრების მასში უკან მაგის იქით თანამდებობამდე არაფერი არაა გაკეთებული. ესეთი ადამიანი თქვენ არ გამოგადგებათ, რომ მას არ ექნება შეფასების შკალა. თუ რა არის კარგი, არა არის ცუდი. ან არ ექნება პიროვნული პასუხისგებლობის აღების რაღაც კალა. ანუ თუ ხედავთ ვინმე საერთოდ გადადგა საიდან, თანამდებობიდან წავიდა, რაღაცა მოხდა, არა, უმეტესობა ზიან. ანუ ეს ხალხია, რომელიც თავის თავზე არანაირი პასუხისგებლობას არ აიღებს. და აქ არის ის მომენტი, რომ უნდა ვეძებოთ სანთლით პოტენციალიანი ადამიანები. გავააქტიუროთ, დავეხმაროთ. ვისაც ფული გაქვს, თქვენ დალოცვილებო, გამოდი თქვენი ქერქიდან და გამოდი თქვენი ტყავიდან და დაიწყეთ ესეთი ადამიანების დაფინანსება, ოფერება, რა ვიცი, სწავლა, ჩაუდეთ ერთმანეთ ტვინში, რომ თქვენ ახართ აკაურობისთვის და ეს არის გამოსაყენებელი. ვინც ხართ ემიგრანტი, მიხვდით, რომ თქვენ ხალი ხართ თუ კაცი ხართ, სულ ერთია ჩვენთვის, ხართ ჩვენი შვილი და თქვენით გრძელდება ჩვენი გენი და ჩვენი ქართველობა და აღზარდეთ შვილები ქართველებად. სულ ერთია ვინ ახართ, რომ ლეკვი ლომისა სწორია და იცოდეთ, რომ როდისმე ეს ცოდნა აკაურობას უნდა მოახმაროთ რა. გამოფხიზდით ხალხო და თუ თქვენ გამოფხიზდებით, ყველაფერი დალაგდება. ნელ-ნელა შვიდა წყნარად, სიყვარულით აღარ ჭირდება ეს ქალური ემოციები, ეხლა ჭირდება ქალური ემოციების და გონების ერთად გაერთიანება, სიმშვიდით, სიწყნარით, სიყვარულით მართვა, თუ რა გჭირდება, როგორ გჭირდება, რა იქნება უკეთესი ჩვენთვის, მსჯელობა გჭირდება და უნდა მორჩეს ერთმანეთის ზემატყება, უნდა მორჩეს ერთმანეთის დაპირისპირება და რაღაცნაირად უნდა მიხვდეთ, რომ ჩვენ ვართ არა მარტო ჩვენი, არამედ მთელი ერი. რომ ჩვენ უნდა გამოვიდეთ ეგოიზმიდან და რაღაცა ბიძგი მივცეთ ერთმანეთს, რომ რაღაცნაირად უკეთესობისკენ წარმართოთ ყველაფერი. აბა გიშოვოთ სიყვარულს, სიმშვიდეს, გონიერებას, გონების გახსნას და ჩვენი ყველაფერს ერთად გავაკეთოთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ანიმეჩთ. და რაღაცა კიდევ ვერა მოუწურეთ ბევრი თემა, უსასრულოდ შეგვიძლია ლაპარაკი, მაგრამ იმედია კიდე შევხვდებით და ვილაპარაკოთ არა ერთხელ ბევრ საინტერესო რამეს. ჩვენი სტუმარი იყო ერეკლე შონია. ალბათ თქვენიცით მომავალ გადაცემამდე კარგად ბრძანდებით.